Ara ერთი განცხადება გავაკეთეთ იმ ტოტალურ დაშინების და გაყალბების ფაქტზე, რომელიც ფონზეც მიმდინარეობდა, როგორც წინა საარჩევნო კამპანია, ასევე არჩევნების დღე. Და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ კადრები, რომელშიც პირდაპირ არის ასახული თუ როგორი ტოტალური დაშინებით ცდილობს ქართული ოცნება ადამიანებზე ზეწოლას. Და გვაქვს წარმოდგენილი კადრები, როცა ჩემი კონკურენტი ირაკლი სესიაშვილი პირადად იბარებს Comisiei წევრებს და ამ შემთხვევაში მაქვს საუბარი თელავი ყვარლის ოლქზე, სადაც 19 უბანში ვარ გამარჯვებული მე. Ზუსტად ამ 19 უბნის კომისიის წევრებს, როგორც საოლქო კომისიის კვოტით და დანიშნული, ისე პარტიიდან დანიშნული კომისიის წევრებს და პირდაპირ აძლევენ დავალებებს და პლუს გარდა ამ დავალებებისა, რომელი დავალებებიც მისცეს უკვე ამ კომისიის წევრებს, რაც პირდაპირ არის კანონდარღვევა, როგორც შტაბის მხრიდან, პირადად ირაკლი სესიალიშვილის მხრიდან, ასევე თვითონ კომისიის წევრების მხრიდან, რაც მათ უკრძალავთ ნებისმიერ კონტაქტს რომელიმე პარტიასთან, ასევე არის იყო ამ შტაბის მხდომაზე საუბარი იმაზე, რომ შაბათს დამატებით დავალებებს მისცემდნენ. Აქ არის წარმოდგენილი მაგალითად ეხლა თელავის საოლქო საარჩევნო მე-6-ე საარჩევნო უბანი, სადაც დაბარებულები არიან კომისიის წევრები, აგერ თქვენ ეხლა კადრში ხედავთ კომისიის წევრებს, ანა ხმალაძე, ფატი თეთრაშვილი, ესენი არიან სულ საოლქო კომისიის კვოტით დანიშნული კომისიის წევრები, რომლებსაც პირდაპირ კანონი უკრძალავთ იმას, რომ რაიმე კონტაქტი ქონდეთ საერთოდ რომელიმე პარტიასთან. Და მათ ხელმძღვანელობს ამ შემთხვევაში მე-6-ე უბნის მაგალითზე ხელმძღვანელობს კომისიის თავმჯდომარე ქეთი ველთაური. სუსის შეკრებები ძირითადად თელავში ამ გადაწყვეტილების მიღების დროს ხდება მე-6-ე სკოლაში და ეს არის იმ სკოლის დირექტორი, ამავდროულად კომისიის თავმჯდომარე. Და ჩვენ გვაქვს კადრები ყველა საარჩევნო უბნის წევრები, როგორ ყავთ დაბარებულები ქართული ოცნების შტაბში და პირდაპირ აძლევენ დავალებებს. Tu როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ უნდა დახუჭონ თვალები იმ ფაქტებზე, რაც მოხდება მეორე ტურში, როგორ უნდა არ მოახდინონ რეაგირება თუ რომელიმე ადამიანის შევა სხვისი პირადობის მოწმობით და მოახდენს ხმის მიცემას. Აქ არის საუბარი ასევე კონკრეტულ მითითებებზე, თუ რა უნდა გააკეთონ მათ, როგორ უნდა გაზარდონ ხმები ამ საარჩევნო უბანზე. Და აქ არ არის მარტო ეს 19 უბანი, აქ არის 47-ე უბანს მაგიდაზე ხელების ბრახუნით ხდება პირადად სესიაშვილი და აძლევს დავალებას. Ჯერ პირველ რიგში ეუბნება თუ როგორ გაბედეს, რომ მათ წააგეს არჩევნები ამ კონკრეტულ საარჩევნო უბნებზე და მერე აძლევს ხელების ბრახუნით, აძლევს დავალებებს თუ როგორ უნდა გააყალბონ არჩევნები, რომ მოხდეს მისი გამარჯვება. Მე აქვე მინდა დავამატო, უკვე მესამე ეთერი იყო გუშინ ტელეკომპანია იმედის ეთერში, როცა სესიაშვილი დამემალა, არ გამოცხადდა დებატებზე, უკვე მესამე ეთერი იყო ესეთი და მას ნამდვილად არაფერი არ აქვს სათქმელი და მე ვიცი დეტალები თუ რას ესაუბრება ის ამა თუ იმ კომისიის წევრებს, ვიცი დეტალები თუ როგორ ცდილობს არჩევნების გაყალბებას. Მან არჩევნების ღამესვე გააკეთა განცხადება და შამპანიურები გახსნა საარჩევნო შტაბში, სადაც ამბობდა, რომ 4-9 ჯერ მიგებდა ვითომ მე. Ჩვენ შორის არის განსხვავება 5%, მე მაქვს მიღებული 10000 ხმა, მას აქვს მიღებული 11700 ხმა და მე პირდაპირ ვამბობ, რომ ეს არის სრულად გაყალბებით მიღებული ხმები ადამიანების დაშინებით. Ცოცხალი კორიდორები იყო კომის საარჩევნო უბნებთან, სადაც პირდაპირ მიუთითებდნენ საჯარო მოხელეებს, რომ არ ქონდათ მათ სხვა უფლება, რომ არ მიეცათ ხმა 51-ისთვის. Და ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, თუ როგორ ცდილობს დღევანდელი ხელისუფლება, როგორ ცდილობს ივანიშვილი მოიპოვოს საკონსტიტუციო უმრავლესობა და მთლიანად გახდეს ქვეყნის ბატონ პატრონი.